Am să știți ce măsulise, să te mulți gamici, te pucți nobarom, pajdrips mihme, zvau ne dam hodro, da martele zvau, să duna hetum, da hamak is dana hoak nam duo, dar gamicul da, meptulirom hamak is sahlis interior și sakmo dit udroibesc mis. Am să stau zi istoria cu slăbiscin arhitectorul David Maharoblișulma, is asamut dati quadratul metri sa cutare studii istușeițină. Tumța bine și arsebul masiv ce-mi dăm cu drogare mum, mis me patronis azrișiat slăbina da is partit sfeul obriu sa cohorabil sa hladicța. David Maharoblișul is mier da proiectabil ma interier, ma da mis save eschizi ceknul ma avegma, ne-am dulat ca amartlam. Es duplexis tipis bine uzar mazari verandit, clienul bași sa cmout sa intereso, comportul liderat sunt avaria ca în scoală. Publicăm o video. Pentru că de arhitectorii David Maharoblișuli, da, vim copiat mi-s pirat bineași, am din metzlist în da proiecte, ma mogu, evit am sahlis istoria, sugat, mogu da iți o colofe. Nu s-a tăut să urat da iți pai mi-a gândit din aram, es bine tăuit am bine are, es coșezenele rogorți. Schoeni, te amintește că am câteva studii. Anu să credosu să arhitecturul studiu că am câteva. Ora, mi-am zis că mă rog parti să mă aud divia, dar și să vă amisat mere interiorul romelist că e cu chapi crebul de nenela, mohta misi că am forțele, ba internet s-a interesat de la gădarom. Cada ușcă de rom, es să credosu, ora arbo binat. Când am găsit via, da, nu, ce să vă amisat, albat, dacă șem de și mi-am caut ca vide, da, o toaleră, albat, și să știți că ești libat, când ce e când e batram, albat, ce obia, e pas bine, vidre, ca studiu. Stilul este literatura, stilul, am dulat nelicneva, ce am pus amici. Zogadat sahlshi sheizleba itkvas rom arts tu ise tsvirpasi masalebia gamoqenebuli. David Maharoblishvili qvelanairat etsa da misaghib pasat gemomnebiani dakhvetsili interieri sheekna. Khis charchoebze gadakruli chilopis karadis kari amis martsmnebelia. Sazileebshi upro yaponuri stilia. De boli, anu ai ca toate da acum de vit. Ie pasiani masale vit, mi do darom, mi mi o racelbam xatrule da rotpian pecturi sahe. Ramu ca ne bolia chilobi da ai esetii modravi tat care de vit mi de bolia. Ise pecti răsăt fie. Ia bunuri stele. Nu ce mi se. Fapt am văzut operele ale economiei clasice are. Nu, dovadă că tare chilobi. Da, aris picuiesc, romelit, nu, ticit, chis masale, ce vreau să fie pasiunea. Zogada, da, aveți cu ani eschize, pitare, șicule. Da, eschize, vei fi, profesia am carna hobdarom, mi-a fost sfat designeri, ad rame patrija, și asta am stat, chilobdirom, ca la feri, ce mi eschize, da, ce mi toate ușalo ce are vitro pe tu atrop, piton, satolitski, este stacionaria, da, arare, scat, să-i dăm ca ce mută ne pita pe acuia, dăm za de volie. Ați copilia ei amas? Ați copilia ei amas, da, rămâi domut, verga da altgle. Nu scoa altgle, scoa altgle. Da, și uita mea, te give, s-a tolui da, ce-ai rizgat, da, hurba, activa, ta este nimni vebi, romeli, scat, cam o nebiluia, rogor, te gori. Aris, ertobliu bașe, întâlnă bașe. Să vedem pe organele, să-i nimni vebi, cam o nebiluia. Nu s-a tolui, mi-a zis, mansarda e cu. Amitom mepsilob dirom is dakhreli sakhuravi romelis nu tavistavat fizikurat arsebobda unda shemephuta iseti dekorit rom amas garkvouli efekti khonebobda moqoloda amitom ai es nivnivebi romelis vat unda titkos mzidia magram წარმოიდგინეთ რომ მას არავითარი მზიდი ფუნქცია არ აკისრია. Ეს არის როგორც დეკორი შექმნილი იმისათვის რომ შექმნას ილუზია რომ ამას დიდი თვირთი აწევს და იმას ვთქვათ ზიდას. Მაგრამ ამავე დროს ხატრულ ღირებულებას ატარებს და შესაბამისად ინტერიერის ერთ-ერთ ძირითად ფუნქციას ეკუთვნის სიმკვიდროებას. Cu
Ორი სტილის ლითონის კარგაში ჩასმული ბუხრის აკვამური ხრუებიანი ქვებითაა დაფარული, რომელიც დავით მახარობლიშვილმა სპეციალურად ჭიათურიდან ჩამოიტანა. ეს საბადოებიდან გამოტანილი ქვები დამეთანხმებით, რომ საკმაოდ ეფექტურია. შეხება ამ სივრცეს, ამ საცხოვრებელ ოთახს, აქაც ფაქტობრივად აქ უკვე იაპონური სტილი არ არის, აქ ვერ ძგეთ, ალბათ უფრო გოთიკურია, ვიდრე Bucharii, gândeam rom, romelii mei stil să mi-o contai. Bucharii, romelii să gărt, fenstina și ea. E să ares, he, agurida, qua. Anu, qua romelii, factivrat, monapovaria, e să ceni, țidan, ce ia turi dan în acțiune. Ai, sam, quaze sau obrob talbătron? Ei, ai, romelii, ai, am, disosi sucanari, nu, cea de buli. E qua. E qua, are, bunebrivi qua. Რომელიც არის მაღაროდან გამოტანილი და ნუ რა ვიცი ჩემი საძეს გარკვეულ ეფექტს. ხრუნულებიანი ხო რომელიც არის საინტერესო. იმიტომ რომ მატანია მისგან გამოღებული და დარჩენილია ესე იგი როდგან უარგისი მასა. დავით მახარობლიშვილს მიაჩნია, რომ სახლის ინტერიერი და აურა ერთმანეთთან სინთეზშია. უამრავი ისტორიული ნივთი და ფერწერული ნახატი ბინაში მართლაც რომ შვით გარემოს ქმნის. Ასეთი ზით ფუნქციას არ ასრულებს. Მაგრამ ამავე დროს შემოსვლის ის უცხო ადამიანს, რომელიც აქ შემო, ეს არის ეს ეფექტს ახდენს, რომ აი ფაქტობრივად ამან მე ხაზი გაუსვი იმ ზოლებს, სადაც უნდა შენობას და აი ამ ხაზი გაუსვით იმას, რომ არის სხვენი და შესაბამისად ამან ის ეფექტი შექმნა, რომ აი ეს აურა, რომელიც აი ეგ არის შექმნილი. Ну, очень то есть чем-то საკმაოდ საინტერესოა იმითი, რომ რო თანდახან დაღლილი მომოდა დავიჯები აქ. ისვენა. სიმშვიდეს ქმნის და ამიტომ თულიო საერთოდ ხე და აგური ინტერიერისთვის საკმაოდ. ეს აგურია გამოყენებული, ხო? ეს ნატურალური აგურია ჩვენი მეტეხის წარმოების და არავითარ თქვათ ისეთ ძვირფას მასალას აქაც არ აქვს ადგილი. Ну, შესაბამისად, ну, ალბათ უფრო, ну, ჩემთვის ძალიან ძირფასია, იმიტომ რომ ის გაკეთდა, რაც თქვა, ჩაფიქრებული იყო და რამდენად ეფექტური, ალბათ მომსვლელი უფრო შეაფასებს, ვიდრე რაც ფერები თითქოს ყველა კედელი სხვადასხვა ფერის არის. ჭერი, ყოველი კი, ბევრი ფერი ხდება თვალში. მაგრამ თუ დააკვირდებით აცეთი ფერი არ არის ამოვარნილი, რომ შედიოდეს კონფლიქტში მეორე ფერთან. Ну, იმიტომ რომ ალბათ ყველგან მაინც ოხრის ფერი და თქვა სითბო ჭარბობს. ერთი ტონალობის არის მაინც ყველა. ერთ ტონალობაში ამ ტონალობა შექმნა სწორედ ამ ოხრის ფერმა, ეს არის, ну, ოხრა ეს ყოველ მოყვითალო ფერი არის და ის არის შერეული ყველა საღებავში და მან დაათყო ეს. ჭერზე არსებული მასიური ხის ნივნივები, დეკორად გამოყენებული აგური და ფერადი კედლები მთლიანობაში ტოვებს დაბეჭდილებას, თითქოს სახლის ზღვის ნაპირას მდებარეობს. ზღვისპირა კოტეჯის ილუზია სპეციალურად შექმნილი მანსარდის ქანობით ქმნის, რომელიც სხვათაშორის ინტერიერში არაჩვეულებრივად ჩდება. ძალიან საინტერესოა მეორე სართული, სადაც ერთგვარი ბიბლიოთეკის კუთხეებიც არის, მე მგონი. კი, მაგასაც ვახსენებ. მეორე სართულზე ფაქტობრივად ეს უფრო მეტად იყო აქ საზრუნავი მის ინტერიერზე, ინტერიერთანაც უფრო დაბალი ჭერი იყო და ის სვენის ფაქტორი მეტად იყო გამოხატული, მაგრამ აქაც ისევ ხის და თქვათ აი ამ ხის თქვათ საშუალებით შექმნით ინტერიერი, რომ თან ფუნქცია მიგვეცა და თან ხაზი გაგვესვა ისევ და ისევ მანსარდის არსებობას. აი თუ კი დააკვირდებით, აი აქ იმ ქანობებში, რომელსაც სვენი ქმნის, გაკეთებულია ბიბლიოთეკა, რაც თავისთავად
როგორც გამოსაყენებელია და კარგად არის ათვისებული. Და ანუ ყველა ამან ის საშუალებას მოგცა რომ ის სივრცეები რომელიც გამოუყენებელია ცხოვრებაში გარკვეულ ფუნქციას იღებს და შესაბამისად გამოყენებადი ხდება და არ არის ვთქვათ ისეთი ადგილები რომელიც ვთქვათ ზედმეტად შეიძლება ყოფილიყო ბინაში. Საბაზანოში ფაქტობრივად აი ორივე საბაზანოში ისევ და ისევ კედლები და ჭერი არის ხის მასალით დამუშავებული. Რა შეეხება სულ წერტილებს, სადაც ვთქვათ ნესტის მოხვედრის ნესტის და წყლის მოსახვედრი ადგილები იყო, იქ ისევ და ისევ არის კერამიკული ფილა ვთქვათ გამოყენებული. მიუხედავად ამისა, არ არის ნესტის შემთხვევაში საშიშროება იმის, რომ ვთქვათ აძრება ეს ხე ან გაფუძდება. არა, ეს არის უკვე მოხარშული ხე. შესაბამისად, აი საუნაში ხო საუნაში რომ მოხსოთ იყენებენ. იქ საუნაში არ არის სისწრაფე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ისია დამუშავებული, რომ აი ამ ორთქლ და ტენს უძლებს. შესაბამისად, აქაც ეს ხე უკვე ისია დამუშავებული, რომ აი ამ ფუნქციას შეგუებული. და ადრე მოგახსენებთ, რომ გარკვეულად გარკვეულმა ფაქტორებმა განაპირობა ისევ მეუარი მეთქვა იმაზე, რომ აქ ყოფილიყო სახელოსნო და სტუდიო და გამეკეთებინა ერთ-ერთი ესეთი ფაქტორი და ანუ პროვოცირება მას გაუკეთა იმ აივანმა, რომელიც აქ შეიძლებოდა რომ მოწყობილიყო და აი ახლა ჩვენ გავდივართ აივანზე. Რომელიც ყველაზე დიდი პლუსია სახლის, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი. Ну, თავისთავად, იმდა ეს არის ის სივრცე, რომელსაც ალბათ ნებისმიერი ადამიანი შეხედავს იმ თვალით, რომ დაინახოს თუ რა დიდი პლუსის მატარებელია. ან არაჩვეულებრივი ხედია თვალის უყურებს. აქედან როცა, ну, ფაქტობრივად ჩათვალეთ, რომ თითქმის 1/3 თბილისის ხედის გულზია გადაშლილი, როცა კაი ამენდია ვიდავი მყინვარწვერი მოჩანს ამ ჩვენი პერასიდან. Ну, ეს არის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი ჩემი მეგობრებისათვის, რომლებიც არ გარწმუნებული ვარ, აქ ხშირად იყვნენ. და, ну, საუბრობთ ხანდახან ცოტა ლუცას მივირთეთ და აი ეს ოჯახურ და მეგობრების სიტუაციაში აი ხშირად ვიგრძნობთ ხოლმე. ამ სახლის ყველაზე დიდი პლუსი არსებული სივრცეა. მოკლედ, თქვენ ცეცადეთ განსხვავებული ხედვით საინტერესო ინტერიერი შექმნათ, მაგრამ თუ კი ეს თქვენთვის არც თუ ისე მარტივია, დაგვიმეგობრდით Facebook-ზე და მოგწერეთ. გადაცემას Tile Avenue მზადაა ქართულ არქიტექტორებთან ერთად თქვენ საუკეთესო რჩევები მოგაწოდოთ. როგადის მსოფლიო არქიტექტურა საზოგადოებას უფრო და უფრო საინტერესო იდეებს თავაზობს. 21 საუკუნეში ინტერიერის მთავარი დეკორი ავეჯი საკმაოდ კრეატიული და მოსახერხებელია. მაგალითად, ეს უჩვეულო კარა და ერთი შეხედვით ლაბირინთს მოგაგონებთ. მასში წიგნების განლაგება კომფორტულთან ერთად სახალისოცკია. აი ეს კითხვის ნიშნის ფორმის წიგნების კარა და კი ლამპის ფუნქციასაც ითავსებს. კვერცხის ფორმის მინიმალისტური სტილის საწულმო კი ჩვენს დროებაში მოწონება ნამდვილად დაიმსახურა. ემბრიონის პოზაში ძილზე უარს არავინ იტყვის. თუმცა, ვისაც კვერცხში ძილი არ იზიდავს, შეუძლია ბუდის ფორმის საწულში გადაინაცვლოს, რომელიც უამრავი ფუმფულა ბალიშითაა ასავსე. მოძრავი განყოფილებებიანი პატარა შავი კაბა ყველაზე მეტად მანდილოსნებს მოხიბლავთ. ასეთი ფორმის კარადაში შეგიძლიათ თქვენი თეთრეული შეინახოთ.